Smonis exportul, gasul literis, tertmetul și celorlalți startup-uri se teba. Arastrul literis, monacea, tertmetul și ceam și odhmuța tertmetul milion, odhasiata se litri, minus exportul de pe mohtarat, orietas, odstartit se lișe, exact milion litri de medita, cerbeps, ținetul să ihom, da, hobby, odhmuța, haori, milion litri. Ianul octombrie și sacrul de ceam și titkmis, ora se arti milion de dolari să ruinu exportul de bulirat, eximteli ori mi-a dat 3% de zărdas nișneos. Exportul anertat, sacrul și mtoșim, mișnulul ისიც თუ სად იზრდება და რის ხარჯზე იზრდება პროდუქტის ექსპორტი. Სტატისტიკას თუ ჩავხედავთ, 10 თვეში რუსეთში ექსპორტირებული იყო 129 მილიონი დოლარი ზღვინო. მაშინ როცა ეს მაჩვენებელი წინა წლის იგივე პერიოდში მხოლოდ 106 მილიონი დოლარი იყო. ზრდა 21.6%-ია რუსულ ბაზართან დაკავშირებით. ასევე თითქმის 65%-ამდეა გაზრდილი რუსეთის წილი ქართული ღვინის მთლიან ექსპორტში. შარშან საქართველოს რეკორდული ღირებულების ზღვინო გაიტანა ექსპორტზე და რუსეთის წილი მთლიან exportul ეყო 57%. Gazul წლებში რუსეთის წილი ღვინის ექსპორტში 60%-ის ფარგლებში ფიქსირდებოდა. Გაზარდა ღვინის ექსპორტი და გვერდიაუარო რუსულ ბაზარს საქართველოს შემთხვევაში, როგორც ჩანს უკვე წლების დაკვირვებით, ადვილი საქმე არ არის. Ამას ამობენ თავად მეღვინე ექსპორტიორებიც, თუმცა წარმატებული მაგალითებიც გვინახავს და გზაგამარტივებული ბიზნესის ახალ-ახალ გამოწვევებზეც ბევრი გვისაუბრია. Იმისთვის, რომ ადგილობრივი წარმოებისთვის ბაზრები დივერსიფიცირებული იყოს და შემოსავალი ქვეყანას თუ წარმოების მეტი ჰქონდეს, სახელმწიფო სამხრიდან ამიზნობრიობით სხვადასხვა პროგრამებიც ნახეთ. Ხარჯებიც გვინახავს, მაგრამ შედეგიანობა აქაც ცალკე დასაცვლელი იქნება. Დისტანციურად თუ სტუდიიდან გაჭირდება. Თუმცა დღემდე ეთერში სტუმრებთან ერთად საჭიროებებზე აუცილებლად ვისაუბრებთ და დღეს საქმიანდელა სტუდიაში შემოგვერთდა იაგო პიტარიშვილი, იაგოს ხონის დამფუძნებელი და ასევე ჩვენთან სტუმრად არის გიორგი ნათენაძე, დისტანციურად ნათენაძის მარნის და ვარძის ტერასების დამფუძნებელი. Მოგესალმებით. Madloba imishtis rom khart chventan ertat. Ego tkuengan davitsqeb saubars pirvel rikshi statistika achvenebs rom titkos gavizardet. Anu gavzardet eksporti, magram michnelovani tsili gazardeli aris rusetis bazarze im fonze rom mitumetes gasul tsels saumari mdgomareoba iqo da esets garkoutsela dakhten da gavrenas. Ra aris mtavari problema am დროისთვის 2023 წელი არის და რამდენად არის ახალი პრობლემები ან ახალი მიღწევები საექსპორტო ბაზრების ათვისებაში და რატომ ვერ ვახერხებთ ამ დრომდე რუსეთისათვის გვერდის ავლას? Ну, მთლიანობაში თუ შევხედავთ ღვინის დარგი ერთ-ერთი იყო იმ დარგთაგანი, რომელმაც გაუძლო პანდემიას, შეიძლება ითქვას, და შეინარჩუნა თავის პოზიციები სხვა რუსეთის გარდა სხვა ბაზრებზე და ზოგიერთ შემთხვევაში გაზარდა კიდევაც 2021 წელი ესე დაიხურა, რაც შეეხება 2022 წელს. Ვფიქრობ, რუსეთის წილი გაზრდილია ზუსტად ამ მოვლენთან დაკავშირებით, კერძოდ კი უკრაინაში ომთან დაკავშირებით, ვინაიდან სხვა რაღაცები შეიზღუდა რუსეთში და შესაბამისად გაკვირწილად ამან მისცა ამ ზრდას, ასე ვთქვათ, ესეთი ბიძგი მოვლენების ზრდას, რაც, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტ დამოკიდებულებას ხდის ერთ ბაზარზე, არა აქვს ამას მნიშვნელობა, რომელიმე ერთ ბაზარზე ამ ხელად დამოკიდებულება ყოველთვის რისკის შემცველია, მით უმეტეს იმ გამოცდილებიდან, რომელიც ჩვენ გვაქვს, მით უმეტეს იმ რისკებიდან, როდესაც მუდმივად სული იგრძნობა, რომ შეიძლება ხვალ, შეიძლება სიტუაცია იქ შეიცვალოს. Ამიტომ, როგორც ყოველთვის ვამბობდით, ბაზრის დივერსიფიცირებას არ აქვს ალტერნატივა. Ხოლო ეს როგორ უნდა გაკეთდეს, რა თქმა უნდა, უფრო ძნელია, ვიდრე ეს შეიძლება ტრადიციულ ბაზარზე იყოს. Და ამიტომაც ხდება, რომ უფრო ადვილად იზრდება იქ, სადაც არის ტრადიციული ბაზარი. Მაგრამ იმ დინამიკას თუ შევხედავთ, როგორც მაგალითად იზრდებოდა, მაგალითად იგივე მაგალითად პოლონეთი ავიღოთ, ხო, ძალიან დინამიურად გაიზარდა, რამდენიმე მილიონ ბოთს მიაღწია სულ რამდენიმე წელიწადში და ხო თუ არ ვცდები მესამე თუ მეოთხე ადგილზეა, ხო, ანუ რა როგორ მოხდა იქ ეს ყველაფერი, ხო, იგივე ამერიკის შემთხვევაში, ამერიკაში ყველას გაგუხარდა, რომ მილიონ ბოთს ავიდა გაყიდვები შარშან, მაგრამ ესაც ძალიან ცოტა ამერიკის ბაზრისათვის, ხო, ამიტომ არ უნდა მოვეშვათ იმ, ასე ვთქვათ, იმ ნაბიჯს, რომელიც სადაც რაც იძლევა წარმატებას. Კერძოდ რა არის სახელმწიფოს მხრიდან ჩართულობა და რა თქმა უნდა კერძო ბიზნესის აქტიურობა ამ ბაზრებზე, ქართული ღვინის პოპულარიზაცია, იქ ღონისძიების ჩატარება, ადგილზე საქართველოს ღონისძიების ჩატარება, მათი ჩამოყვანა და ასე შემდეგ. Სხვა ამას ალტერნატივა არ აქვს. Მცირე მარნებისათვის, მაგალითად, როგორსაც თქვენ წარმოადგენთ, კიდევ განსხვავებული რეალობა ამ მხრივ, მათ შორის იმ გამოფენებზე მონაწილეობა, რაღაცა ნიშური ღვინის შეთავაზება და სხვადასხვა ცალკე სასტუმროს მომარაგება იქნება ეს თუ თქვათ რესტორნის. Მაგრამ როცა დიდსა წარმოებზე გვაქვს საუბარი, ალბათ ერთი და იგივე მოცებულობის განხილვა
arșeit, lepada, roca, diospicire, baze, sau probabil, mișnulovani, cat muculobe, biaris, ca sagzauni, a se martie, dar la gdeba, da, esi cic neboda, argumente am studia și am șepa să apis zapasul. Ai, a se timp schuilim, armă, blăbise, tu izrom, blăbise, ramdin mi containeria, ca sagzauni, schuilim, martulepit, ramdin, a ce sa-ți lepele, izrom, is politica romelic, pat. Pazrebis diversificarea pentru sahamțepos dahmara, pentru mačuri, mehune, pentru lepșiga activă, pentru nahet, și o să-și degeni, cu ce am dorit să-i spun. Am gândit că am gândit pe nebsi, monet, ele au fost exploepși, aromat genul, pentru că am gândit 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 că წარმატებული მაგალითები დიდ საწარმოებთან დაკავშირებით. Რა თქმა უნდა, პატარა მარნები, მცირე მარნები, სხვადასხვა საბაზრო სეგმენტია, ესე ვთქვა, ხო? Და სხვადასხვანაირად მუშაობა ჭირდება. როცა საუბრობთ სახელმწიფო ხელშეწყობაზე, მარტო გამოფენები არ იგულისხმება აქ, ხო? Აქ იგულისხმება უკვე იმ ქვეყანაში პოტენციურად ბაზარში, იმ ქვეყანაში რაღაცა ისეთი კომპანიის მოძებნას, რომელიც გაუწევს ქართულ ღვინოს პოპულარიზაციას სხვადასხვა აქტივობებით, ხო? Da, este tiar din America și e clar, s-a făcut spus că dacă regulă este compania, se tiro s-a făcut cu ochi da, es mușaux. Amas, radcam, amas, că e sector mai unde au scos halda, ca să acum o beurie s-a mușaux, e haris, e marketing, e s-a pasul segment, e da, se șem de magram. Ideea în Europa, arali s-a tuili, ratom arali s-a tuili, mi-am promit concurenția, s-a smet concurenția, e cu prometim odhonebia, magram. Ce mi-am gândit că este tiro, tu ești bazar de movie, tu ești pex, schua bazar de psu, produl lui Knema Gagipa, magal, tu ești bazar de bazar de hoharșe, șesuri, da, ghiare buri, ca ți-l ești produl lui Knema, magal, tu ești azi, singi vecine, tu ești bazar de tu, ești bazar de misi Gagipa. Gheorghi Natena, zestan vina slept, eu sunt la Bisehnias, dar mă te voi să-l susurup, mas, rogori, gori, ati sus două țări, cu unii companii istuis, rasit, hodit, rasgamu, arceudit, Coni colega Saubrobda, rasis absoluturat vetanhme, batonia go bitarișusrom, imponze ro srulatiho, mevitrodi ciamușlili, samaspinzlo da turisturi sectori pandemiei svitarebași, uinis industria maciunam gradoba, da, am ola prisponze, rogorčajara orija, ta sozda orma, Gheorghi, coni twista, rahteba, mimartulit. Gibatona, moglet pandemis periodis shemdeg sheizba itkvas da pandemis periodchits is tseremarnebi da aramarto tseremarnebi ikve didi kompaniebis romlebits romelsats diversifitsirebuli aqt bazrebi es tkvat kargat sheinarchnus tavidanve tavi da gaartves pandemis periods da zalyan srafat dafiksirda pandemis shemdeg es tkvat motkhona ქართულ ნატურალურ ღვინოზე ძირითადად მეგულისხმობ მცირე მარნებს, ალბათ ეს კომპანიებს შესაძლებლობა იმ დრო სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ გაიზარდა ექსპორტი ძირითადად. ახალი ქვეყნები დაინტერესდნენ, მით უმეტეს გამოფენებზე ამ პერიოდში ვეღარ დავდივით და ვეღარ წარმოვედგინეთ ჩვენს ღვინოებს. დაინტერესება გაიზარდა ჩინეთიდან, ჩინეთმა დაიწყო ასე თქვა აქტიურად ნატურალურ ღვინის ქვეყნის ღვინის გამოყენება. Კიდევ შევედი მე მაგალითად შვედეთში, ნორვეგიაში, ფინეთში, ასევე კანადა დაინტერესებული, ასე ვთქვათ, ახალი კომპანიები, რომელიც კანადაში შეტანილი მოგვი კიდე ახალი კომპანიები დაინტერესებული, ვიცით რომ ჩემი წარმოება არ არის დიდი, თუმცა ვცდილობ რომ რაღაცნაირად მაქსიმალურად მეტ ქვეყანაზე, ასე ვთქვათ, გადავანაცვლო. ხო, მაგრამ გიორგი, მეორე სრულ ეს არის შეიძლება ცირე მოცულობა, რაშიც გიდასტურებთ, წარმოების მასშტაბირებიდან გამომდინარე, მაგრამ ან იმ თუნდაც იმ ქვეყნებთან მიმართებით, რომელიც სყიდველობით უნარიანობა 100-ჯერ და 1000-ჯერ უფრო მაღალია, მაგრამ თქვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ერთი მხრივ დივერსიფიცირების და მეორე სავალუტო შემოდინების კუთხით. ასეა? კი ბატონო. ნამდვილად. მე შემიძლია მაგალითად მთელი ჩემი ეს ბრინო მთელი წლის წარმოება მხოლოდ ორ ქვეყანაში გავყიდო, მხოლოდ ერთ ქვეყანაში გავყიდო და ამას არ ვაკეთებ მე სპეციალურად და მიიჩნევა ეს გადაავანაცლო, იმიტომ რომ თუნდაც ის პრობლემა, რომელსაც ჩვენ წავაწყდით პანდემიის პერიოდში, თუნდაც ასე ვთქვათ, ძველი ემბარგოები რო გავგოსავთ ნებისმიერ რაღაც შეიძლება მოხდეს უკვე ესეთი ისე ასოცია შეცვლილი დღეს. უნდა ვიყოთ მზად, რომ გქონდეს მაქსიმალურად მეტ ქვეყანაში. მით უმეტეს გვაქვს ძალიან კარგი ესე ვთქვათ შედეგები ამ ქვეყნებიდან, მაგალითად ნორვეგიაში ერთ-ერთი მიშლენის რესტორანია, რომელიც ოკეანეშია და იქ მოხვედრა საკმაოდ ესე ვთქვათ ძურადღირებულია, უბრალოდ შესვლა 600 ევრო იქ რო
სიეთი წაივახშმოთ და აქ მოხდა ჩემი ღვინო 2023 წლის მენიუში და ასევე ბაიას ღვინო და ეს არის სიამაყის შეგრძნება როდესაც ასეთი შედეგები გვაქვს და ჩვენ ასეთი გიორგი თქვენ გახარებას მაგ რესტორანში მე თუ მოვხვდი ბაიას ღვინოს ან ნათენაძეების მარნის ღვინოს რაფასად მივიხნო ეგეც მითხარი წინასწარ ეს ნამდვილად არ ვიცი ალბათ საკმაოდ ძვირი იქნება ამ შემთხვევაში მე ამას გილოცავთ წინასწარ მარტო ეს გამახარებს მიღმა იმისა რომ იქ ფეხის ქირაშიც ფულს გამომართვენ რაც აპრობირებული პრაქტიკა არის სკანდინავიაში და მთელ მსოფლიოში გიცმე მით უმეტესა ცოტა ხნის წინ ვიყავი იტალიაში ეხლა რა თქმა უნდა იქაც არ შემოგვიდი რაოდენობა მოთხოვნა კი არის მაგრამ შესაბამისად განაწილებ ხოლმე და ორ რესტორანში ვიყავი შემსრულებელი შემთხვევით შესული ეს თქვა ბარში და ერთში ვიცოდი რომ შემგონოს კიდე მეორეში ის თქვა არ ვიცოდი რომ იქ იყო ჩემი ღვინო და თვითონვე მიცნეს ეს თქვა სომელიემ და მიპატრონება და გაგვიმასპინძდნენ და ეს იყო საკმაოდ ეს თქვა დამატებით სიამაყის და დამატებით იმ უხტის მატარებელი რომ უფრო გავძლიერდა უფრო მეტ ყანას შევიტანოთ როდესაც უკვე სახეზე გწვობენ ადამიანები და გიმასპინძდებიან და უყარიათ რომ ეს უმრე მათ და ასეთ მაგალითები იაგოსაც ბევრი აქვს ვიცი სხვა სოფლანაში მოგზაურობის თქმა და ეს არის უკვე ის რომ ჩვენ მუშაობთ ასე თქვა პატარა კომპანიები საკმაოდ ბევრს დავდივართ სხვა სოფლანების ქვეყნებში სემინარების ჩასატარებლად ღვინის დეგუსტაციებს და ასე შემდეგ რაც ცნობადობას ქართული ღვინის და ქვეყნის ღვინის ზოგადად და ისტორიის საკმაოდ ძირდის გიორგი ნახე მე არ ვამბობ იგივე კითხვა მექნება იაგოსთანაც იაგოს ნასაუბრები რო გავაგრძელოთ ჩვენ ვაკვირდებით ერთად წლების განმავლობაში ნუ ყოველ შემთხვევაში ის ხანი რაც ბიზნეს მედია შექმნილია და აქტიურად ურთიერთობს თქვენთანაც ბატონ იაგოსთანაც და სხვა თქვენს კოლეგებთან სახელმწიფო ფაქტია რაღაც ნაბიჯებს დგამს. ის აქტიურობს წლიდან წლამდე. ამის არქმა არ შეიძლება და ეს იქნება არასწორი. ჩემი კითხვა არის, რა შეიძლება გაკეთდეს მეტი იმ პირობებში, რომ ბიზნესსაც სამუშაო აქვს ძალიან ბევრი სახელმწიფოსგან და ვიმოწმებ ისევ იაგოს, რომ არ მოვეშვათ ერთის მხრივ ჩვენ და გავამართლოთ მთელი ის უზარმაზარი რესურსი, რომელიც წლიდან წლამდე ისევ ჩვენი ჯიბიდან მიედინება სუბსიდირების სახით ამ ინდუსტრიის დასახმარებლად. საუბარია 100-დან 200 მილიონამდე სტაბილურად წელიწადში, რაც მიდის ამმართულებით. რა გააკეთოს მეტი სახელმწიფომ, რომ ეს ინდუსტრია უფრო წაიწიოს ზევით? გასაგებია, სახელმწიფო ნამდვილად გვეხმარება და ამ დახმარებას თითოეულ ჩვენგანი გვწნობთ, გამოფინანსებული მონაწილეობით, თუნდაც ის მარკეტინგული ღონისძიებები, რომლებიც ფინანსდება აღვნის ეროვნულ სააგენტოს და სხვა ქვეყანაში, საკმაოდ ეს თქვა კარგი შედეგები აქვს. ერთ-ერთი ვიტყოდი, რომ საკმაოდ სწრაფად იზრდებიან საქართველოში, ასე თქვა ბრავდებიან ახალგაზრდა მეღვინეები, რომლებიც არიან დამწყებები და ალბათ კარგი იქნება სახელმწიფოსთვისაც და ჩვენთვისაც, თუ მოხდება გადამზადება და ასე თქვა ხარისხის კონტროლი და ასევე ხარისხის დონის აწევა ამ მეღვინეებისთვის, ამ თუ სწრაფად შეძლონ ამათ ასე თქვა ექსპორტზე გაიტანონ და აწარმოონ ისეული ღვინო, რომ საქართველოს კონდეს ასე თქვა თავის სახელი დაიმკვიდროს მსოფლიოს მასშტაბით და რა თქმა უნდა თუ გაიზრდება ისევ ის დაფინანსება უფრო მეტად, რამე თუ მეღვინეებს ისეთიან ექსპორტის რაოდენობაც იზრდება და ალბათ ის ბიუჯეტიც უნდა გაიზარდოს, რაც განკუთვნილია ასე თქვა მეღვინეების დასახმარებლად და ღვინის ექსპორტით. მადლობა გიორგი, მოიწონეთ. ვიდრე ბატონ იაგოსთან გავაგზავნებთ საუბარს, მინდა რომ აქაც დავაზუსტონ საცალო გაყიდვების ნაწილში ღვინის ინდუსტრიის წარმომადგენლებისათვის კიდევ ცალკე სამუშაოები არის ალბათ გასაკეთებელი. ერთის მხრივ ნიშური ღვინოები და თქვა ისეთი მასშტაბის წარმოებლები, როგორც თქვენს თავაზობთ და რა მასშტაბითაც ბაზარს, ალბათ ქმნიან იმ იმიჯს, რომელიც შემდეგ მსხვილ მწარმოებლებს მისცემს შესაძლებლობას თუნდაც საცალო გაყიდვების ში ჩაერთონ, მაგრამ ამ ნაწილში რა საჭიროება შეიძლება იყოს, რაც დაეხმარებოდა ბიზნეს ასეთი ტიპის ბიზნესებს, რომ პროდუქცია განაწილდეს სხვა ქვეყნებში, უკვე მარკეტებში შედარებით ხელმისაწვდომი და სხვა საფასო სეგმენტის თქვათ მომხმარებლებისათვის. მე მგონი აქაც კლაუდ ტექნიკური ის არის და იაგოსთან გადავინაცვლოთ, ვიდრე გიორგისთან აღდგება ეს ყველაფერი. არ მოვეშვათ მეორეს მხრივ
meti resursis chadeba adgilobrevi da sagareo popularizatsiistvis, ra sheizleba kide gaketes meti rom zrda tkradi gagzeldes. Itoro absoluturat viziarebt, rasats bzanebt, rom chven vart უმძიმეს კონკურენციაში, მათ შორის ჩვენს გავს ქვეყნებთან, ჩვენ მსგავსი გულისხმობს საფასო სეგმენტს, ბატონო. არაფერს სხვას. ჩვენი მთავარი პრობლემა მგონია, რომ ჩვენი ფასი უნდა იწეოდეს, ანუ ხარისხის და მოთხოვნის ხარზე. მე ეს მთავარ, ასე ვთქვათ, გამოწვევად მგონია ქართული ღვინისა, იმიტომ რომ, არ ვიცი, ჩვენ ვერასდროს ვერ ვაწარმოებთ ალბათ იმაზე მეც, ვიდრე მიწაწყალი გვაქვს და ალბათ ამ იმაზე უნდა გადავიდეთ. თქვენ რას ფიქრობთ? Კიდევ უფრო პრაქტიკული ნაბიჯები ხო არ უნდა იყოს, იმიტომ რომ დასტურად მეც ვიზიარებ იმ ყველაფერსაც სახელმწიფო აკეთებს, მაგრამ მეორეს ხო მინდა რომ გამართლდეს ჩვენივე ჩატრიალებული ფული ამ ინდუსტრიის განვითარებაში, რომელიც წლიდან წლამდე 100-დან 200 მილიონ ლარამდეა. Მოდი ესე დავსვათ საკითხი, რომ 100-150 მილიონის სუბსიდირებას ჩადებას იქნებ, ჯოდებს ამის 10% ჩავდოთ იმ ღონისძიებებში, მაგალითად როგორ შეიძლება ამერიკის ბაზრისათვის, რომელიც ეს ამხელა ბაზარია, სადაც ამხელა რესურსი დევს და ამის 1% სუბსიდირების 1%-ის არის ხარჯებოდეს, მაშინ როდესაც შეიძლება მან გამოიწვიოს ის, რომ სუბსიდირების პრობლემა აღარ იყოს რამდენიმე წელიწადში. ხო, ანუ თორსაც თუ შეიძლება რომ მაგალითად მეტი იგივე ამ ბაზრისთვის, იგივე ამ დარგისთვის ჩაიდოს იქ. Იმიტომ რომ ის მიზერი ხარდაჭერა, რომელიც ახლა ამერიკის ბაზარისთვის, ახლა კონკრეტულად ამერიკის ბაზარზე გვაქვს საუბარი, თორე სხვა ბაზრებით შეიძლება იგივე ხრი განვიხილოთ, ხო? უფრო მეტის რესურსის ჩადება ამაში საჭირო. კიდევ მეორე, იმას რომ მოაკლდეს ძალიან ცირდის, თუნდაც 10% და გადავიდეს ამ მიმართულებით მარკეტინგში ან ასე ვთქვათ სხვადასხვა ღონისძიებებში, რომელიც იქაურ ადგილობრივ კომპანიებმა უკეთესად იციან, როგორ ხდება ეს ყველაფერი, მე რწმუნდით, რომ როგორც მინიმუმ იმ თავისას ამოიღებს, რომ ხსენებს ბიუჯეტიდან აღარ იქნება იმდენის გადასახდელი ამ ანუ ნებავს ბატონ იაგოსთან, ნებავს ის, რაც გიორგისაც. კი ბატონ, გიორგის თამაში ბოლო კითხვა მექნება და შემდეგ იაგოსთან შევაჯამებ. ანუ თქვენი გადმოსახედიდანაც მაინტერესებს, თქვენც ბატონ იაგოს ღანც ვახსენე ხართ უფრო მცირე მარნების წარმომადგენლები, თქვენი მომხმარებელი და გასაღების ბაზარი არის ჰორეკა სექტორი, სამასპინძლე სექტორი, მაგრამ როცა ვსაუბრობთ უკვე საცალო გაყიდვებზე, რაც მნიშვნელოვანი იქნება მთლიანი ინდუსტრიისათვის და ქვეყნის შემოსავლებზე უფრო მნიშვნელოვნად აისახება. აი ამ შემთხვევაში რა შეიძლება სახელმწიფოს მხრიდან იყოს გაკეთებული? ჩვენ ნახეთ პროგრამა, რომელიც გულისხმობდა თანადაფინანსებას merchandising-ის მიმართულებით, თორსა განთავსებასთან დაკავშირებით იქნებოდა დაფინანსება, მაგრამ ბიზნესებმა ეს დიდეთ ვერ გამოიყენეს ევროპულ ბაზართან მიმართებით. აი ამ შემთხვევაში ერთის მხრივ იქნება იმიჯი მცირე მარნებისაგან ქართულ ღვინოსთან მიმართებით და ეს დამხმარე იქნება დიდი მსხვილი მწარმოებლებისთვის, მაგრამ მეორეს მხრივ მათ დღეს აქვთ პროდუქტი და ჭირდებათ გასაღების ბაზრები. როგორ და რა შეიძლება იყოს დამხმარე მასთვის იმ დაკვირვებით და იმ კონტაქტებით, რაც თქვენ გაქვთ სხვა ქვეყანაში? ალბათ უფრო მეტი მუშაობა, იგივე რასაც ღვინის სააგენტო აკეთებს, უბრალოდ შეიძლება ითქვას, რომ რადგან მზარდია ექსპორტი და კონკურენცია საკმაოდ დიდია მსოფლიო ბაზარზე, ჩვენ მოახერხეთ ქართული ღვინო შევიდეს ისეთ ქვეყნებში, სადაც ჩვენ ღვინომ საკმაოდ მაღალი ფასი სეგმენტი დაიკავა და ვიწევს საკმაოდ დიდ კონკურენციაში ღვინის გაყიდვა, თუმცა მზარდია ეს და იზრდება და შესაბამისად ვფიქრობ, რომ აი ამ მიმართულებით რომ მოხდეს ისევ ოპრომეთ ეს ვთქვათ მარკეტინგულ ღონისძიებებში ჩადება თანხების სახელმწიფო სფერიდან გაიზარდოს უბრალოდ, იმიტომ რომ თანხები ჩადებულია და უფრო მეტი მუშაობა მოხდეს თუნდაც ჩვენი ჩართულობით, რომ ჩვენ ფაქტობრივად ჩვენ უკეთებთ ამ რეკლამას მსოფლიოში, მეღვინეები, ფირმარნები, დიდი კომპანიებიც ასევე, რომლებიც დავდივართ მუდმივად არა მარტო გამოფინანსებს ღვინის, არამედ სხვადასხვა სემინარებს ვატარებთ ხოლმე სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა მასტერ კლასებს, სადაც ძალიან დიდ ინფორმაციას ვაძლევთ და არა მარტო ჩვენს ღვინოზე, ზოგადად ქართულ ღვინოზე და შესაბამისად მუშაობს, რა თქმა უნდა, ეს. სახელმწიფო სფეროდან ძალიან კარგი იქნება, ასევე დამატებით ვიტყოდი, რომ მეღვინეობის სექტორისთვის მოხდეს წამახალისებელი, თუნდაც აწარმოოს საქართველოში, ასე ვთქვათ, ჩაიდოს ეს პუნქტები და გაგრძელდეს, რომ გადაიარაღება მარნების, თანამედროვე ტექნოლოგიების შეძენა და ასე შემდეგ, რაღაც სპეციალური შეღავათიანი, ასე ვთქვათ, აგროტესტები იყოს ამისთვის გამოყენებული, არა მარტო ვენაქს გასაშენებლად, არამედ თვითონ წარმოების პროცესის გაუმჯობესებისთვის და ყველასა გაუმჯობესებისთვის. მადლობა გიორგი, წარმატებებს გისურვებ და კავშირზე ვიყოთ, გაგვაგებინე თქვენი სიახლეები. როცა 600 ევროიან თუ რამდენიც იქნება შვედური კრონას გადაგვახდევინებენ შესვლაში და იქ დამხდება 1200 დოლარიანი ან ევროიანი
Atenadzis Marnis nebismier sahaeobis ghuino, ai me uitqiro ghirda am restoranshi pulis gadaghtats marto sa imisot ro eseti ghuinit viamaqo. Zarmatavebi tken. Da batoni Yaroslan. Batoni Yaroslan, ki batan shminda tkentanats shevajamo 2022 zel. Rogor ipo Iakos ghuinis Marnisatvis gasurtsel dges rabazrebi aris tken sportsos. Chven shemtkhovashi kveqnos vegar vimatet raudenobitan gaumdinare, magram bolo 2-3 tselian chven concentrerebulebi vart venakhis gashenebaze, tselsats vapirebt da albat amit davamtavrebt chven venakhis gashenebas da gvikneba uke imis sashvaleba rom zarmoba gazardit. Mtsiredit, imito ro chven ains konceptsias sva gvaqs, sva nichu produktsias vatsarmobt da chven ar viknebt arazdros industriul da masiul tsarmobis produkti ar gvikneba, magram es moktsums imis sashvalebas ro im bazrebze viqot upro metat stabilot, upro gavzardot. Da, am o denime, că am nezdat un matot, da, e clar, și am zilia să tot sagi lui Pirul, tot calul, dar bat o zdură, ta sos de ex, sos de șuiț lepși, e ne barut, se jadele pe rulot, sa adică lucru bazarzeț, simbolul, am o denime, adică la suic nebit. Magram este orsam celulă ce e acolo, ho? Că e orita sos de ex, orita sos de șuiț, ce gicmut am acolo la presa. Rogul să gherti venahis, mă savali cu gheța, eu am magram, trienul bași, am as mai în sahar gazda venahis. Dan dacă ne bulgunos tulit roțata, o prometi trocir de ban, masat cir de ban. Kaiser de tuara cu ecne bis palitra, dar au de noba. Italian. Pisas cu ecne cu ea, tu te am toro. Ico ram de nimic cu ecne da, cu evit. Și drua sa sa hele, evit adre. Am masat mult mi-o dat cu evit. Trei ram de zi. Tertmet cu ecne rom, lăsat cu ovul celui ulat cu atudi. Magram, malto ce am hrida în chiela, e hrida în galtă țară, vor de nimic. Asociația sa am natural meu în obis, da, și el va iti cu asrom. Ovul este biulat la Ahal Kirnebi, Mateba, Magalitat. Este sa interesul, sunt Hret Korea, Magalitat. Pandemia este drusă, ugur, sunt Hret, este patara Marnebi, a Petkes, a Icineti, a Sena Georgim, ho, am zis Atalien, când a ieșit. S-a pus segmentul, iar Izalien, Magali, Vidre, s-a tot zugadat, s-a șoalo pasi. Nici nu văzgam, aș spune, mai interesul, sunt pandemia este gaulin, ce nu a hrătrom, rick, sunt hoși, gada paseba, vohta, gargole, producte, pisa. Tendenția, s-a ertus, uraci, rasa, ce nu psi, zirteba, cartul lui pasi. Ce nu stabilul clientul, s-a setat cu de importuri, nu mă galtat pira de targam, izdia pasebi, mi-a urmat, s-a probleme, bice, nataram, mi-a hot timp să rog. Aram tu arși am ciris, gazardes, gahibe, biți mai în scholui, logisticuri probleme, magali, te trot să-ți scrii, dar rafața containeri zgag zona, magali, te sami etasi, ihla gahta, hrata si euro, ho, am escola pe masa, ce zurgze, mi-to, i sihti, sami to, ce înșam tu așa, mi-am pira dat, mi-am zis, alian, madrubelui, hoveru, și n-ar ciunda, galcul ți-l dat, gaizar, dacă e de vat, dar ce-am hridan, ce-i scar, chiar gesti, iar o, asta tot, vitualistine, tam de cum o luă, scholă. Am avut de nu cășe să zile beli am azi ce coșa u bariz o kiert cu Afganistan, ci un cu axu care n-a tăcut, în astăzi îmi trebuie acț. Rătșpul tine astăzi găbt, chiar am tăiat supru aduile îmi trebuie. În seti bazare ero este utspat, este tiram ebi arhteba. Am tăm îmi de unul tru. Salutare, salutare.